რუსთავის მუნიციპალიტეტი უკრაინის დამეგობრებულ ქალაქებს ჰუმანიტარულ დახმარებას გაუწევს, განცხადებამის შესახებ რუსთავის მერმა ნინო ლაცაბიძემ გააკეთა. უკრაინული ქალაქების დასახმარებლად სარეზერვო ფონდიდან გამოყოფილი სახსრებით გათვალისწინებული იქნება უკრაინელი ხალხისთვის პირველადი მოხმარების აუცილებელი ნივთების შესაძენად. რუსთავის მუნიციპალიტეტის მერი აქციაში ჩართვისკენ მოუწოდებს სამოქალაქო საზოგადოებას და ბიზნესს. ჰუმანიტარული ტვირთის ტრანსპორტირებას ქალაქის მერია თავრობის დახმარებით უზრუნველყოფს. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება სარეზერვო ფონდიდან გამოყოფილი სახსრები გათვალისწინებული იქნება უკრაინელი ხალხისთვის პირველადი მოხმარების აუცილებელი ნივთების შესაძენად. რუსთავის მუნიციპალიტეტის მერია აქციაში ჩართვისკენ მოუწოდებს სამოქალაქო საზოგადოებას, ბიზნესს და ყველა რიგით რუსთაველს. ჰუმანიტარული ტვირთის ტრანსპორტირებას ქალაქის მერია საქართველოს თავრობის დახმარებით უზრუნველყოფს.